სულ პატარა ვიყავი როცა თანსაცმელში ტექსტების დამალვა დავიწყე. წერდი ყველაფერ პირადულს და მარტო მე ვიცოდი. ჩემი საიდუმლო მოიყო. დილამშვიდობის. ისაუზმებთ ჩემთან ერთად. კი. მთელი ცხოვრება გეძებდი. საოცარია. ულამაზესი ხარ. რეინოლდსმა ჩემი ოცნებები გააცოცხლა. მე კი საკუთარი თავი მივუძღვენი. ცოლი რატომ არ მოიყვანე? ეს აღმო შენთვის ერთხელაც არ შემოუხედავს. ეს ნაჯერი არ მომწონს. იქნებოდეს მე გემოვნება შეგეცვალოს. თუ ჩემი გემოვნება მომწონს? მაშინ წინ ვერ წახვალ. იქნება არ მინდა წინ წასვლა. ჩუმად. ამ სახლში ყველაფერი მკვდარია. აღარ გინდა ეს თამაში. რას გულისხმობ? შენი წესები, შენი დასაცმელი, მთელი ეს ფული ყველაფერი თამაშია. მოგზავნილი ხარ, რომ ყველაფერი გააფუჭო და ცხოვრება დამინგრიო. გეყოფა.